Prime Minister of Georgia. The floor is yours, please. Kalbatonebo და ბატონებო, მოგესალმებით, პატიცემულო სტუმრებო, მოგესალმებით. Გეთილი იყოს თქვენი ჩამობრძანება საქართველოში. Ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ EUTOS საპარლამენტო ასამბლეის სესიას თბილისი მასპინძლობს. Პირადად ჩემთვის დიდი პატივია ამ ფორუმში მონაწილეობა. Სიმბოლური დამთხევაა, რომ სწორედ წელს, როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის 25 წლისთავს აღნიშნავს, ჩვენ მასპინძლობთ EUTOS საპარლამენტო ასამბლეის 25 ყოველწლიურ სესიას. Ჩვენ დიდად ვაფასებთ საპარლამენტო ასამბლეის ფორმატს და ზოგადად მის წვლილს EUTOS საქმიანობაში. Განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ საქართველოში მიმდინარე პროცესები EUTOS საპარლამენტო ასამბლეის ყურადღების ცენტრშია. Მოგეხსენება დამოუკიდებლობის აღდგენისთანავე საქართველო გახდა EUTOS მონაწილე ქვეყანა და აქტიურად ჩაერთო ორგანიზაციასთან თანამშრომლობის პროცესში უსაფრთხოების უზრუნველყოფის, ეკონომიკური განვითარების, დემოკრატიული ღირებულებების განმტკიცების და ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით. EUTO ტრადიციულად წარმოადგენდა ორგანიზაციას, სადაც მიიღებოდა ჩვენი ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილებები. ბუდაპეშტის, ლისაბონისა და სტამბოლის EUTOS სამიტების დოკუმენტებს ისტორიული მნიშვნელობა აქვს არა მარტო საქართველოს, არამედ თავად EUTOS-თვის. მათ საფუძველი დაუდეს ახალ ხედვებს და პროცესებს EUTOS სივრცეში. დღეს არსებულ ურთულეს ვითარებაში, როდესაც ევროპული უსაფრთხოება უპრეცედენტო გამოწვევების წინაშე დგას, სტაბილურობისა და უსაფრთხოების უზრუნველყოფის კუთხით EUTOS უმნიშვნელოვანესი როლი ენიჭება. ევროპას სჭირდება ძლიერი და ქმედითი EUTO, რომელიც დღეისათვის არსებულ გამოწვევებს ადეკვატურად უპასუხებს. ამ კონტექსტში აღსანიშნავია EUTOS ამჟამინდელი თავმჯდომარე ქვეყნის გერმანიის ინიციატივა, რომელიც EUTOS სივრცეში დიალოგის განახლებას, ნდობის მშენებლობასა და უსაფრთხოების აღდგენას გულისხმობს და რომელსაც საქართველოს სრულად უჭერს მხარს. სამწუხაროდ ევროპული უსაფრთხოების თვალსაზრისით დღეისათვის არსებული რეალობა საკმაოდ მძიმეა. რეგიონში განვითარებული მოვლენების შედეგად საფრთხე დაემუქრა ევროპის უსაფრთხოების ფუნდამენტურ პრინციპებს. ფაქტობრივად ჰელსინკის შემაჯამებელ აქტს, რომელსაც ჩვენი ორგანიზაცია ეფუძნება. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ პირველად საქმე გვაქვს ძალის გამოყენებით ევროპული სახელმწიფოს საზღვრების ცვლილების ცდილობასთან. ამ დროს EUTOS ძალისხმევა პრაქტიკულად პარალიზებულია გადაწყვეტილების მიღების მექანიზმის არასრულყოფილების გამო. იქმნება პარადოქსული ვითარება, როცა საყოველთაო მიუღებლობისა და პროტესტის მიუხედავად პრაქტიკული ნაბიჯების გადადგმა ვერ ხერხდება. ეს თლიანად ეხება საქართველოში შექმნილ ვითარებასაც. დღეს ჩვენს ტერიტორიაზე არსებული კონფლიქტების მიუხედავად საქართველოში EUTOS მისია აღარ არსებობს. დამეთანხმებით ამგვარი ვითარება სრულიად მიუღებელია. ამასთან EUTOS სივრცე და კერძოდ სამხრეთ კავკასიის რეგიონი აღმოჩნდა ჩვეულებრივი შეიარაღების შემზღუდავი საერთაშორისო მექანიზმების გარეშე. შედეგად მივიღეთ შეიარაღების უკონტროლო ზრდა სამხრეთ კავკასიაში. სიტუაციის სტაბილიზება და შემდგომი გართულების თავიდან აცილება მხოლოდ ყველა საერთაშორისო მექანიზმით, მათ შორის უპირველესად EUTOS აქტიური ჩართულობით არის შესაძლებელი. ამისათვის ორგანიზაციას სასწრაფო და ეფექტური გარდაქმნა სჭირდება. ჩვენ ასევე უნდა გავერთიანდეთ ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში. სულ რამდენიმე დღის წინ შემზარავი ტერორისტული აქტის მოწმენი გავხდით. სტამბოლის აეროპორტზე თავდასხმა, უდანაშაულო ადამიანების სასიკვდილოდ გამეტება კიდევ ერთხელ გვახსენებს ყველას, რომ ერთიანობა სისასტიკის შესაჩერებლად არის აუცილებელი. დღეს ამ ტრიბუნიდან მინდა განვაცხადო, რომ საქართველოს უკვე წლებია თავისუფალი მსოფლიოს გვერდით დგას ტერორისტთან ბრძოლაში. ჩვენ არ ვიშურებთ ძალღონეს, ვართ სიდიდით მეორე წვლილი შემტანი ავღანეთის მტკიცე მხარდაჭერის მისიაში. ამავდროულად საქართველოს არის ევროკავშირის სანდო პარტნიორი მსოფლიოში უსაფრთხოებისა და სტაბილურობის განმტკიცების საქმეში. საქართველოს როგორც ევროპული ცივილიზაციის ნაწილი იზიარებს და ერთგულია ზოგად ევროპული ღირებულებების. ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია არის საქართველოს საგარეო და საშინაო პოლიტიკის ურყევი ქვაკუთხედი. დღეს ევროკავშირი წარმოადგენს ყველაზე მნიშვნელოვან და ძლიერ პოლიტიკურ და ეკონომიკურ კავშირს მსოფლიოში. დარწმუნებული ვარ, რომ მიუხედავად დღევანდელი სერიოზული სირთულეებისა, გულისხმობ დიდი ბრიტანეთის გადაწყვეტილებას ევროკავშირის ძალა და სიმტკიცე სამომავლოდ კიდევ უფრო გაიზრდება. ჩვენ პატივს ვცემთ ბრიტანელი ხალხის არჩევანს, თუმცა გვინდა სინანულიც გამოვხატოთ ამის თაობაზე. ჩვენ გვჯერა, რომ მშვიდობისა და თანამშრომლობის ევროპულ პროექტს ალტერნატივა არ გააჩნია
და ის აუცილებლად გაგრძელდება. ქალბატონებო და ბატონებო, დღეს 1 ივლისს ძალაში სრულად შედის ასოცირების ხელშეკრულება, რის წყალობითაც დგება თვისებრივად ახალი ეპოქა ევროკავშირსა და საქართველოს შორის ურთიერთობებში და ეს ჩვენი ქვეყნისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ევროპული ოჯახის წევრობა ქართველი ხალხის გააზრებული არჩევანია, რადგანაც ჩვენ კარგად ვაცნობიერებთ, რომ სწორედ ეს არის ჩვენს ქვეყანაში დემოკრატიის, უსაფრთხოების, მშვიდობისა და კეთილდღეობის უზრუნველყოფის საუკეთესო გზა, რაც საქართველოს ხდის ლიდერად რეგიონში. მინდა გითხრათ, რომ სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაცია ამ ეტაპზე ევროკავშირთან ჩვენი თანამშრომლობის დღის წესრიგის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხია. მოლოდინები საქართველოში ძალიან დიდია. უვიზო მიმოსვლა იქნება ევროკავშირის მტკიცე მხარდაჭერის გამოხატულება და უდიდესი სტიმული ჩვენი ზოგჯერ მტკივნეული ევროპული ტრანსფორმაციის გზაზე. ერთი მხრივ მოსახლეობა დაინახავს, რომ ევროპულ არჩევანს ხელშესახების სარგებელი მოაქვს. მეორე მხრივ კი დაუყოვნებელი კავშირები ჩვენ საზოგადოებებს შორის დიდ წვლილს შეიტანს ევროპული ღირებულებებისა და იდეების გაზიარებაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. სწორედ ამიტომ გამოვთქვათ იმედს, რომ სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის პროცესი უახლოეს მომავალში წარმატებით დასრულდება. ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია გვაძლევს სტიმულს მივაღწიოთ ქვეყნის მოდერნიზაციას და შეუქცევადი გავხადოთ დემოკრატიული განვითარების პროცესი. კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, რომ ჩვენი სწრაფვა ევროატლანტიკური ალიანსისკენ არ არის მიმართული არც ერთი ქვეყნის წინააღმდეგ და არ უნდა აღიქმებოდეს როგორც საფრთხე. ქალბატონებო და ბატონებო, ჩვენი წარმატებული რეფორმების და ამბიციური გეგმების მიუხედავად ქვეყანა უდიდესი გამოწვევის წინაშე დგას. დღეს საქართველოს ტერიტორიები ოკუპირებულია. 2012 წლის შემდეგ საქართველოს მთავრობა ცდილობს რუსეთის ფედერაციასთან ურთიერთობების დეესკალაციას და ნორმალიზებას. აღდგა სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები. გვარდება გარკვეული ჰუმანიტარული პრობლემები. ჩვენ მზად ვართ გავაგრძელოთ ეს კურსი და დიალოგი რუსეთთან. სამწუხაროდ, რუსეთის მიმართ ამგვარი პრაგმატული კურსის მიუხედავად, სერიოზულ საფრთხეებს ვაწყდებით აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის საოკუპაციო ხაზის გასწვრივ. ხდება ხელოვნური ბარიერების აღმართვა და მიმდინარეობს ოკუპირებული რეგიონების მილიტარიზაცია, რაც აშორებს ადამიანებს და უარყოფითად აისახება კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების პერსპექტივაზე. უკიდურეს შეშფოთებას იწვევს ის ვითარება, რომელიც შექმნილია აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონში უსაფრთხოების, ადამიანის უფლებათა დაცვის და ჰუმანიტარული კუთხით. ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ ადგილობრივ მოსახლეობას გამუდმებით აქვს იმის შიში, რომ მათ სიცოცხლეს საფრთხე დაემუქრება. ისევ ხდება უკანონო დაკავებები, შეზღუდულია თავისუფალი გადაადგილება, აკრძალულია ქართულ ენაზე განათლების მიღება. მდგომარეობა ნამდვილად საგანგაშოა, განსაკუთრებით იმ ფონზე, რომ ადგილზე არ არსებობს საერთაშორისო მონიტორინგის მექანიზმები. ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია ერთადერთი ასეთი მექანიზმია, თუმცა სამწუხაროდ მას არ ეძლევა საშუალება სრულად განახორციელოს თავისი მანდატი, ვინაიდან მოკლებულია ოკუპირებულ ტერიტორიებზე შესვლის შესაძლებლობას. ამ ფონზე განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს საქართველოში ეუთოს სრულფასოვანი მისიის აღდგენის აუცილებლობა. აღნიშნულ რეგიონებში ადამიანის უფლებათა დარღვევებს და ჰუმანიტარული მდგომარეობის სიმძიმეს კიდევ ერთხელ ადასტურებს ახლახან სოფელ ხურჩაში საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე შეუიარაღებელი ქართველი მოქალაქის გიგა ოთხოზორიას სასტიკი მკვლელობა. აღნიშნული ინციდენტები სერიოზულ რისკებს უქმნის არა მხოლოდ საქართველოს, არამედ მთელ რეგიონს და ევროპის უსაფრთხოებას. ეს გამოწვევები და რისკები ახალი ხედვების შემუშავებისა და ერთობლივი ქმედებების აუცილებლობას ვკარნახობს და ჩვენი მხრიდან კიდევ ერთხელ ვაცხადებთ, რომ მთელი ჩვენი ძალისხმევა კვლავ იქნება მიმართული კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარებისკენ, ქართული, აფხაზური და ოსური საზოგადოებების კონსოლიდაციისკენ. ჩვენ მზად ვართ გავუზიაროთ აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონების მოსახლეობას ის სარგებელი და ეკონომიკური შესაძლებლობები, რომლებსაც გთავაზობთ ჩვენი ევროპული დღის წესრიგიდან გამომდინარე. საქართველომ აიღო ძალის არ გამოყენების სამმხრივი ვალდებულება დღემდეველით საპასუხო ნაბიჯს რუსეთის მხრიდან. რუსეთმა უნდა შეასრულოს თავისი საერთაშორისო ვალდებულება, მათ შორის ევროკავშირის შუამავლობით 2008 წლის 12 აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შესახებ ხელმოწერილი შეთანხმება. ჩვენ უდიდეს მნიშვნელობას ვანიჭებთ ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებებს,
როგორც საქართველოსა და რუსეთს შორის არსებული ურთულესი პრობლემების მშვიდობიანი მოგვარების მთავარ ფორმატს. იმის მიუხედავად, რომ ამ ფორმატის არსებობის მანძილზე მის ფარგლებში განხილულ ძირითად საკითხებში პროგრესი არ დაფიქსირებულა, წელს ჩვენ მაინც მივახციეთ გარკვეულ შედეგს და რაც გამოიხატა გალის ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის შეხვედრების აღდგენაში. ქალბატონებო და ბატონებო, 2012 წლის შემდეგ ქვეყანაში დემოკრატიის განმტკიცებისა და სტაბილური განვითარებისთვის განხორციელებული რეფორმების შედეგად საქართველოს შთამბეჭდავ წარმატებებს მიაღწია. ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია, რომ ამ პროცესში ჩვენ გვაქვს ეუთოს, მისი დამოუკიდებელი ინსტიტუტების და საპარლამენტო ასამბლეის მტკიცე მხარდაჭერა. მინდა გითხრათ, რომ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში საქართველოს მიაღწია მნიშვნელოვან წინსვლას ყველა სტრატეგიულ სფეროში და ჩვენ სწორი მიმართულებით მივდივართ დასახული მიზნისაკენ. როგორც იცით, წელს ჩვენ ვატარებთ საპარლამენტო არჩევნებს, საერთაშორისო დამკვირვებელთა აღიარებით 2013 წლის საპრეზიდენტო და 2014 წლის ადგილობრივი არჩევნები ჩატარდა თავისუფალ და სამართლიან გარემოში. საქართველოს მთავრობა არ დაიშურებს ძალისხმევას, რათა წლევანდელი არჩევნები ღია, თავისუფალ და სამართლიან გარემოში ჩატარდეს, რითაც კიდევ ერთხელ დავადასტურებთ ჩვენს წინსვლას დემოკრატიული განვითარების გზაზე. ამ არჩევნებზე დასაკვირვებლად წელს კიდევ უფრო მეტი ქვეყანა და საერთაშორისო ორგანიზაცია გვყავს მოწვეული. იმედს გამოთქვამთ, რომ ეუთოს საპარლამენტო ასამბლეა, რომელიც ტრადიციულად წარმოადგენს ერთ-ერთ ანგარიშგასაწევ და კომპეტენტურ სადამკვირვებლო მისიას, წლევანდელ არჩევნებზეც სათანადოდ იქნება წარმოდგენილი საქართველოში და ეუთოს დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებათა ოფისთან ერთად. მზად ვართ მივიღოთ დამკვირვებელთა მაქსიმალური რაოდენობა, რათა უზრუნველყოთ საარჩევნო პროცესების სრული გამჭვირვალობა. გულწრფელად გეტყვით, ეს არის ჩვენი ხელისუფლების პრესტიჟის და ღირსების საქმე. საბოლოოდ კი ქვეყნის დემოკრატიულობის ხარისხის ტესტია და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ამ ტესტს ღირსეულად ჩავაბარებთ. წარმატებებს გისურვებთ ყველას. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.